ირაკლი ალასანია თავისუფალი დემოკრატების წარმომადგენელმა ქუთაისში დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში მედიასთან ბრიფინგი გამართა, როგორც პარტიის წევრმა საუბრისას განმარტა მათი პოლიტიკური ორგანიზაციის კოორდინატორების მიერ გაკრული პლაკატები ქალაქსა თუ რაიონებში მათთვის გაურკვეველ ვითარებაში ქრება, ნაწილი ნადგურდება, ნაწილს კი საერთოდ მათივე თქმით მიზნობრივად აზიანებენ. უცნობია, ვინ ახორციელებს მსგავს ქმედებას. აღნიშნული ცნობილია სამართალდამცავი უწყების. თავისუფალი დემოკრატები ახლა საგამოძიებო უწყების რეაგირებას ელოდებიან. საპარლამენტო არჩევნებამდე ხუთი დღით ადრე კი პოლიტიკური პროცესები დღითი დღე იძაბება. პარტიაში მომხდარს პოლიტიკური ნიშნით აფასებენ. ჩვენ ხედავთ, რომ ამას აკეთებს ხალხი, რომელიც აბსოლუტურად არის დაწმობილი, აბსოლუტურად საკუთარ დაუჯელობაში. და ამან მიიღო, როგორც თქვი, სისტემატური ხასიათი სხვადასხვა სოფლებში, გეგუში, ფარცხანაყანებში, მაღლაკში. და შესაბამისად ჩვენ ჩავთვალეთ საწიროთ, რომ ამის თაობაზე შეგვეტყობინებინა საზოგადოებისთვის. პოლიციას მიმართეთ, რა თქმა უნდა, მიმართეთ პოლიციას, ჩავაყენეთ საქმის კუში, დავწერეთ შესაბამისი განცხადებები და პოლიციაში დაწყებულია მოკვლევა. იმის თაობაზე, რომ დაზიანდა სააგიტაციო მასალები ერთ-ერთი პოლიტიკური პარტიის. ამის თაობაზე დავწერეთ განცხადება, როდის გავაკარეთ, როდის ჩამოიხია, ასე ვთქვა, ჩვენი დაკვირვებები, ჩვენი ჩვენებები მივეცით. დავწერეთ ძალიან დეტალურად პოლიციის განყოფილებაში, ერთი გეგუთის და მეორე ფარცხანაყანის. აქვთ ინფორმაცია, ვინ ხევს თუნდაც თქვენ პლაკატებზე? არა, ეს ინფორმაცია მე არა მაქვს, მე არც კადრები მაქვს შესაბამისი და ვერავისკენ თვითონ ვერ გავიშვი.